Estafeta. Sportuli talk show საზოგადოებრივ რადიოში. Ყოველ საღამოს 8:00-ზე. Მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ვილიხოძე. Წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ლევან კობიაშვილი 240-91-92-240-92-92-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილიჩზე გამოგვიგზავნეთ. Თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. Ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. Სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე, საზოგადოებრივი რადიო ეთერში. Ბატონ ლევან, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი, კიდევ ერთხელ მოგილოცავთ. Შეიძლება ითქვას, ეს არის წარმატება, რომელიც უდიდესი პასუხისმგებლობის შედეგად წარმოაჩენს, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქართული ფეხბურთი. Ვიდრე უშუალოდ იმ საარჩევნო ყრილობაზე ვისაუბრებთ, ალბათ არანაკლებ მნიშვნელოვანია მიმდინარე კვირა ჩვენი ქართული ფეხბურთისთვის, რადგან ახალგაზრდები ითამაშებენ ესპანეთის გუნდთან, შემდგომი მატჩი არის უკვე გიბრალტარის ნაკრებთან, კვირის ბოლოს კი უკვე გერმანიის გუნდს დაუპირისპირდებით და ყოველთვის როდესაც წარმატებაზეა საუბარი, ვის და ყველაზე კარგად თქვენ მოგეხსენებათ, რამდენად მნიშვნელოვანია ნაკრებში მიღწეული გამარჯვება. Რა შეიძლება ითქვას დღეს თქვენთვის არ არის ეს უცხოსფერო, რა უნდა იყოს კახი ცხადაძისთვის და მისი გუნდისთვის, ალექსანდრე ჩივაძისთვის და მისი ახალგაზრდებისთვის, აი ამ კვირის მთავარი მოტივი და ლეიტმოტივი? მოგესალმებით, მიესალმები მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის და მადლობა მოლოცვისთვის ასევე. Კი, გეთანხმებით, ნამდვილად, ანუ ეს კვირა არის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებული ჩვენთვის, ქართული ფეხბურთისთვის, თავისთავად გუნდისთვის, მთავარი მწვრთნელისთვის, ფეხბურთელებისთვის და ასევე ფედერაციისთვის. ძალიან დატვირთული იქნება ახალგაზრდული 29 წლამდე გუნდის თამაშია ესპანეთთან, შემდეგ ეროვნული ნაკრების გიბრალტართან, გერმანიაში გასვლა, რაც ესეც ალბათ არ ვიცი, დამთხვევა არის ჩემთვის, რომ პირველი გასვლითი მატჩი გერმანიაშია და შეიძლება თქოს თქვენი პირველი ოფიციალური ვიზიტიც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის რანგში. და რავი, ძალიან გადატვირთული კვირა იქნება. მართლა დღეს ჰქონდა შეხვედრა, ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, მქონოდა აბსოლუტურად სრული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა დონეზე არის რა დონეზეა ორგანიზებული ეს საკითხები, იმიტომ რომ ჩამოდიან გუნდები, ჩვენც მიემგზავრები და ასე, რომ ყველაფერი დამაკმაყოფილებელია, არის რაღაც საკითხები, რომელსაც ვეცდებით ამ დღეებში მოვაგვაროთ, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ჩვენ ნაკრებს, გუნდს, ფეხბურთელებს აბსოლუტურად შეუქნათ ის პირობა, რომ მათ კაი შედეგი აჩვენონ. Კარგი შედეგი გასაგებია, მაგრამ ყველასთვის ცნობილია, რომ ეს არის შესარჩევი ციკლის დასასრული და მზადება ახალი ეტაპისთვის. თქვენი სამოქმედო პროგრამის მთავარი პრიორიტეტი სწორედ სანაკრებო წარმატება გახლავთ. Რა უნდა იყოს და რას სთავაზობთ დღეს მწვრთნელებს და ფეხბურთელებს? Რა უნდა იყოს აი ამ პრიორიტეტის მთავარი მამოძრავებელი ძალა? გეთანხმებით, ანუ ფაქტია, რომ შესარჩევი სრულდება და საბოლოოდ რასაკვირველია დასრულდება ეს მატჩები, შევხვდებით, ვისაუბრებთ მწვრთნელებთან, საერთოდ არა მარტო კონკრეტულად ეროვნულ ნაკრებს და არა 29 წლამდე, ანუ ასაკობრივ ნაკრებსა და მინდა ასევე ხაზი გაუსვა, რომ
ჩვენ ასაკობრივ ნაკრებებსაც აქვთ წლის ბოლოს ასევე შესარჩევი ტურნირები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ანუ წლის წელს შევაჯამებთ, ასე რომ ვთქვათ, და აბსოლუტურად გვექნება ის სურათი, თუ რა მდგომარეობაა, სად ვიმყოფებით და სად რა უნდა რა ნაბიჯები გადავდგათ იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში წარმატებული იყოს როგორც ნაკრები, ასევე მთლიანად ჩვენი მუშაობა ქართული ფეხბურთის და პრიორიტეტებით ავისთავად. ეხა ეროვნული ნაკრებია, მე სულ ყოველთვის ვიზახტი, რომ ეროვნული ნაკრები არის სახე ქართული ფეხბურთის და ძალიან ბევრია დამოკიდებული. თუ იქნება ნაკრები წარმატებული და ითამაშებს წარმატებულად, რასაკვირველი ბევრი რაღაცა უფრო სხვა გვარად გამოჩდება, რაც უფრო გაგვიმსუბუქებს, ასე რომ ვთქვათ, მუშაობას და იურს გახდის ბევრ რაღაცას. ასე რომ ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიუხედავად ამისა, არ არის ეროვნული, ანუ არ არის როგორ, ანუ სხვა მიმართულებებიც აქვს ჩვენ, მე ხშირად მისაუბრი ამაზე. იმიტომ რომ ჩვენ თუ მიმართულებით უნდა ეროვნული ჩემპიონატი და თუნდაც ინფრასტრუქტურის და იგივე მწვრთნელების განათლებით ვიმუშავით, რასაკვირველია საბოლოო შედეგზე ვერ აისახება ეს დადებითად. ამიტომ მნიშვნელოვანია ყველა, ძალიან კაია, რომ მე ხშირად მითქვამს, თუნდაც ეროვნულ ნაკრებთან მიმართებაში ვხედავ, რომ გუნდი მთავარი მწვრთნელი თამაშობს ფეხბურთს. შედეგები თავისთავად ახლა რაღაც თამაშები იყო, რომელიც ვერ მოვიგეთ, მაგრამ საერთო ჯამში მე მგონი გულშემატკივარს დამეთანხმება, რომ განსხვავება ნამდვილად არის, რაც იყო მანამდე, და ასე რომ რა იმედიანად ვუყურებთ ყველა. ბატონო, საკმაოდ ემოციური იყო გამარჯვების შემდგომ თქვენი გამოსვლა, როდესაც ბრძანეთ, რომ ეს იყო ფაქტურად იმ დღის შესადარი, როდესაც პირველად მიხვედით ფეხბურთზე, როდესაც პირველად ბატონმა ალექსანდრე ჩივაძემ გიხმოთ ეროვნულ ნაკრებში და ასე შემდგომ, ყველაფერი პირველთან ასოცირდებოდა. როგორი იყო დღევანდელი პირველი დღე საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის რანგში? ასევე ძალიან ემოციური იყო მართლა ყრილობა, როდესაც დასრულდა, შედეგები გამოცხადდა, ეს რასაკვირველია სიხარული მოლოცვები, ძალიან ბედნიერი წუთები იყო ჩემთვის, იმიტომ რომ გძნობ თუ რამხელა პასუხისგებლობაა, რომ იყო გახდი ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი შენ ქვეყანაში, და ძალიან დიდი პასუხისგებლობაა და ამას გძნობდი კიდევაც ყოველთვის, და განსაკუთრებით როდესაც ეს შედეგი დაფიქსირდა. დღევანდელ დღესაც ჩემთვის ვიზახტი, რომ დებიუტი იყო ასევე, იმიტომ რომ ამ დაწესებულებას შენობაში ფაქტურად პირველად ვიყავი, მანამდე არ ვიყავი ნამყოფი, და ყველაფერი ახალი იყო ჩემთვის, იგივე თანამშრომლები, ვინც იქ მუშაობენ და ასე შემდეგ, და რა, ძალიან დაძაბული, ანუ საინტერესო დღე გამოდგა მართლა. უამრავი შეხვედრა ჰქონდა, საუბარი თავისთავად პრობლემებზე, საუბარი და ხშირ შემთხვევაში ეს პრობლემებზე იყო საუბარი. ასე რომ საინტერესო დღე იყო, ემოციური, და დარწმუნებული ვარ, რომ უფრო და უფრო დაალაგდება ეს სიტუაცია მომდენო დღეები, უფრო და უფრო არ ვიტყვი ხა იოლი იქნება და მარტივი, ძალიან ბევრი სამუშაოა, მაგრამ ამ კუთხით რაღაც გამოცდილებასაც ნენელა, ისევე როგორც ფეხბურთის თამაშის დროს, ეხლა ტყულად არ მითქია პირველ თამაშზე, პირველ ვარჯიშზე, უფრო რაღაც დაძაბული ხარ, ემოციებია, შემდეგ ნენელა ეჩვევი და ეგუები ამ ყველაფერს და უფრო თავდაჯერებული ხდები, ასე იქნება ამ შემთხვევაში. ბატონ, თუ კი გავიხსენებთ იმ დღის ვნებათაღელვას, დავრწმუნდებით ყველანი, რომ ფეხბურთი არ არის ჩვენს ქვეყანაში რიგით მეორე. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრი გულშემატკივრისთვის და კომაკისთვის ის ნომერ პირველ სახეობად რჩება. რა იყო მთელი იმ დაძაბული დღის მთავარი მოტივი? ალბათ ეს არის კითხვა, რომელიც ყველასთვის საინტერესოა. დღეს როგორ აფასებთ იმ 9 საათიან მოლოდინს? არა მარტო იმ დღეს, მე მგონი თუ გადავხედავ მთლიანად ამ საარჩევნო პერიოდს, ფაქტიურად დღე არ გადიოდა, რომ ამ თემაზე არ ყოფილიყო საუბარი და მჯელობა, კამათი და ასე შემდეგ, და დაძაბულობა არ ყოფილიყო. ამიტომ მარტო ამ ერთხეს არ, ა მარტო ამ ერთხემ არ დაგვანახა, და კაია, მე სულ ყოველთვის ვიზახტი, რომ რასაკვირველია იყო ბევრი კითხვის ნიშნები, იყო რაღაც არ ვიტყოდი დაპირისპირება, ანუ იყო დაძაბულობა, და ეს ნორმალურიცაა ამ პროცესში, საარჩევნო პროცესში, მაგრამ მადლობა, რომ ინტერესი ამხელა იყო თუნდაც მედიიდან და გულშემატკივრებისგან, იმიტომ რომ რაღაც განსაკუთრებული მოხდა და ხდებოდა, იმიტომ რომ ძალიან გადამწყვეტი იყო მართლა. გულახდილად ვიზახი, ეს უყოველთვის ვიზახტი, რომ 3 ოქტომბერს მართლა წყდებოდა ქართული ფეხბურთის ბედი და მომავალი. და არსებობდა საშიშროება, რომ ეს ყრილობა ჩაშლილიყო? გულახდილად ვიტყვი, რომ საშიშროება იყო ნამდვილად, იყო მცდელობა ამის, და ეს არა მარტო
3 octombrie იყო, იმიტომ რომ ინფორმაცია იყო, რომ წინა დღეებშიც საუბარი მე პირადად წინა დღეს არ მქონდა საშუალება, რომ თუნდაც იგივე UEFA-ს წარმომადგენლებთან შევხვდოდა და მესაუბრა მათ, მაგრამ მქონდა ინფორმაცია, რომ ანუ ეს საკითხი აქტუალური იყო და დღის ეს რიგში იდგა, რომ საერთოდ ყრილობა გადადებულიყო. რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ ყრილობას თავად UEFA-ს ვიცე-პრეზიდენტი ესწრებოდა? Ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მინდა მართლა მადლობა გადაუხადო მათ, იმიტომ რომ რომა რაისენი ალბათ ძალიან ყოველ შემთხვევაში ეჭქვეშ დადგებოდა საერთოდ თუ ჩატარდებოდა ეს ყრილობა, იმიტომ რომ დაძაბულობა იყო და ეს ყველამ თვითონ დაინახა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება უარესი ყოფილიყო და ზუსტად მათი იქ ყოფნა იყო გარანტი იმის, რომ ყრილობა ჩატარდებოდა და ჩატარდა კიდევაც და გარანტიის, რომ ჩატარდებოდა იმ ფარგლებში, რასაც UEFA მოითხოვს ასაკვირველ ეს დაძაბულობა და ახლა 8 საათი და 9 საათი ნამდვილად არავის ინტერესში არ შედიოდა და მათ შორისაც UEFA-ს, მაგრამ მათი მათ ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ფაქტიურად მათ არაერთხელ დააფიქსირეს ის საკუთარი პოზიცია, რომელმაც უკვე შემდგომში გადაწყვიტა ყველაფერი, თუნდაც მედიასთან მიმართებაში, რომ არა იგივე UEFA-ს ვიცე-პრეზიდენტის ბრატონი სურკისის თქვათ ის რჩევა შეიძლებოდა ჩვენ გარეთ ყოფილიყავით და საზოგადოებისთვის ბევრი ის დეტალი უმნიშვნელოდ დარჩენილიყო და კადრს მიღმა დარჩენილიყო. პირდებით თუ არა გულშემატკივარს, რომ ის რაც შეიძლება მედიამ გააშუქოს, ყოველთვის იქნება ღია. Ეს იყო მართლა მაგალითი ყველა ჩვენთან განისთვის, თუ რა გადაწყვეტილებაც მიიღო ბატონმა სურკისმა და ეს იყო UEFA-ს გადაწყვეტილება, მოდით ასე ვთქვა, და ძალიან კაია და მიხარია და მომავალშიც დარწმუნებული ვარ, ეს ასე უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს აუცილებელია, მე მგონი. ყველა ეს ადამიანი, ვინც თვალყურს ადევნებდა არა იმ დარბაზიდან, ანუ გარიდან, ჰქონდა მართლა საშუალება, რომ მთლიანად დასწრებოდა იმ პროცესს და ყველა დეტალი, ყველა წუთი, ყველა წამის ინფორმაცია ქონოდა თუ რა ხდებოდა იქ და ასე რომ ეს მიხარია, რომ ეს საბოლოოდ ასე გადაწყდა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო. სმენელი გველოდება ბატონ ლევან, მოდით მას მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონ ლევან, მე წინ და თქვა და მოგილოცეთ ეს დამსახურებული და შეული გამარჯობა. თქვენ ამ საჭირო კამპანიის მიმდინარეობისას და მთელი საფეხბურთო კარიერის მანძილზე აჩვენეთ, რომ სადაც თქვენ მსახურობდეთ ამ პოზიციის დაკავებას. Da, s-a sătiat în nebunta de la aibă, tu gândi să fac anamde, sulea de medie, bă, tunda se mi-a dat să fac cu teme lui Avi, bă, alba, te iot cum zat cu toate procente, de la gata să-l ulus, cu Sliana, s-a dat cu toate să-l zucă de vas, e te iot cum zat cu toate procente, mai îți obia și să ce dau, ca să se lucă. Acum, la ce e ceva, șepit cu asta, s-a dat de vot tema să-l iau, bă, cu toate curat de vas, რავალთა ხნაგოვანია, რა თქმა უნდა, ეს პრობლემათაც ისე, მაგრამ ნაკრები მაინც პირამიდის წერია და ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე უკმაყოფილად რეაგირებს გულშემატკივარი და აქ ახლა დასამალი არ არის, აქამდე გაგულწებს კლანური პრინციპით ხდებოდა ძალების შერჩევა, ის ზურედაც ამიტომ იყო, ის უარყოფითი დამოკიდებულება მასიურად წინა ფედერაციის მიმართ და ასე იყო შერჩეული თემოკედვაიაც, რომელსაც კოლოსალური ხელფასი ჰქონდა საქართველოს სტანდარტების გათვალისწინებითაც კი. ახლა დედაწერილი ზუსტად მოიწვიეს ასე და აცმალავს ისო თემოკედვაიას მემკვიდრე ამ საქმეში, მის ცელოს აქსტოლად ისე ყოველთვის წარმოაჩინა დადებითად ის ასული და თვითონაც იმ პოლიტიკას აგრძელებს. ახლა არავი ამის დრო, რომ ახლა ცოტა შეიცვალოს ეს ზუსტად ახლა ეს კადრი, მაგრამ და თავისთავად დადგება ეს საკითხიც რა ალბათ ლოგიკური იქნება, თუ ახალგაზრდებს, ნუ ჩემი აზრი ეს არის და მერე თქვენი აზრით მაინტერესებს, და ახალგაზრდებს ეცემათ ფაქტორი უნდა იყოს ჩემი აზრით, ეს არიან გიორგი იქნაძეც არის დაზამთრაზე პახაგოგი ჩაიშვილი და სხვები ის აზრი, რომ ქართველი ვერ შეძლებს და მაინც ამაინც დიდი ხელსაც უნდა ქონდეს, როგორც თურმე ფახაცხადებს აქვს და ჯერჯერობით განსაჯადრებული ეს არ არის და მოკლედ ამ საკითხს პირ შეეხეთ ნაწილობრივ, მაგრამ თუ კიდე განგვიმარტავთ, იმიტომ რომ მაინც ძალიან მკმეულია გულშემატკივარი. გასაგებია, სამწუხაროდ გაითიშა კიდევ ერთი მსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. ჩვენო ძილთას ელენე. დიახ. ძალიან მოხარული ვარ, ჩვენი საყვარელი ლევანი მოიყვანეთ რადიოსთან ჩვენთან სასაუბროდ. ესანები ლევან, ჩემო ლევან, ძვირფასო, იყვარხარ როგორც ფეხბურთელი, როგორც ადამიანი,
და როგორც აი სულ გრძელი ადამიანი ისურვებ წარმატებებს და ვისურვებ ძირო ფერბედნიე იყოს შენი და გასაგებია მსმენელის მოსაზრება. დიახ, მოდით პირველ მსმენელს უპასუხოთ. ფეხბურთი მრავალი ძახნაგებისგან შედგება და მწვრთნელის ფაქტორი ბოლო პერიოდში ვის კიდევ ერთხელ განმეორდებით და ვიტყვით, თქვენ ყველაზე კარგად იცით რა არის პრობლემა ნაკრების და თუნდაც ეს ხელფასის ფაქტორი, რომელიც ძალიან აქტუალურია ბოლო წლების განმავლობაში. დიახ, ანუ პირველ რიგში მადლობა კითხვისთვის და მილოცისთვის. მე ვიტყოდი მოკლედ ასე, ანუ ძალიან ეთანხმები ზოგადად ამ მიდგომას, რომ ახალგაზრდა მწვრთნელებს მიეცეთ საშუალება. ანუ ეს მიმაჩნია პრინციპულად მნიშვნელოვანი და სწორედ, ჩვენ ამასაც გავაკეთებთ. უბრალოდ დღევანდელი მოცემულობით უნდა გადავხედოთ ზუსტად რომელ ასაკში ვინ არის მწვრთნელი, რა პერსპექტივა აქვს, რა შედეგები იყო და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის, რომ ახლა მე დღეს უცებ გავხდით ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, ახლა მე თუ თუნდაც ამ კითხვაში რაც იყო დასმული კითხვა, რომ ანუ ვიღაცის პირადი ურთიერთობიდან გამომდინარე სადღაც ცნელი შეიცვალა და დაინიშნა, ანუ იგივე გზაზე ხო არ წავალ ჩვენ, ანუ ასე ხო არ არის, ახლა მე გავხდი პრეზიდენტ და უცებ ახლა ხო არ ვიღაცა რომელიღაცა ცნელი. ანუ ამის რეალურად შეფასება უნდა მოხდეს, უნდა გაკეთდეს ანალიზი, უნდა დავინახო თუ რა პერსპექტივა აქვს, როგორ მუშაობდა და აქედან გამომდინარე უნდა მოხდეს თუ მოხდება ეს ცვლილებები და მე დარწმუნებული ვარ მოხდება აუცილებლად. თუ რომელ ნაკრებში სად მოხდება, რანაირად მოხდება, ახლა ამას დეტალურად ვერ ვიტყვი, მაგრამ აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ კარგად მოგვიხსენებათ, რომ ძალიან მალე რამოდენიმე წელიწადში ტარდება ევროპის ჩემპიონატი, სადაც ჩვენ როგორც მასპინძელი ავტომატურად ვიღებთ მონაწილეობას. ეს ძალიან დიდი საქმეა, ძალიან მაგარია და ჩვენ ფაქტიურად ამ ევროპის ჩემპიონატისთვის უნდა ვიყოთ უკვე მზად, ანუ იმ პერიოდისთვის მზად უნდა ვიყოთ და ეს უნდა დავიწყოთ, ეხლა უნდა დავიწყოთ, ზუსტად უნდა შევარჩიოთ თუ ვინ იქნება მწვრთნელი, ვისთან ექნება შეხება ან ფეხბურთელებს და ასე შემდეგ, რა პერსპექტივა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ უმასპინძლოთ პირველ რიგში კარგად და მეორე მხრივ შედეგიანიც იყოს ეს ჩვენთვის. რაც შეეხება მთავარ მწვრთნელს ეროვნული ნაკრების, მე კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ანუ იცით თქვენ, რომ რამოდენიმე გარკვეული პერიოდის წინ დაინიშნა მთავარი მწვრთნელი, ანუ მასთან მოხდა ხელშეკრულება. ანუ ყოველ შემთხვევაში დღეს ახლა იმაზე საუბარი, ანუ მე თავიდანაც რო დავიწყე საუბარი, ახლა დაუბრუნდები რამოდენიმე ჩემ პოზიციებსაც და იგივე გულშემატკივრობის, ვიცი რომ ყოველ შემთხვევაში დადებითი არის, ანუ ის რომ ხედავთ, რომ ნაკრები მართლა თამაშობს რაღაცა, თუნდაც ელემენტარული, იგივე შოტლანდიასთან მატჩი და ასე შემდეგ, ჩანს, რომ ბუნდი არის მოედანზე, ფეხბურთელებს ესმით მწვრთნელის, მწვრთნელი და ფეხბურთელებს შორის კომუნიკაციის პრობლემა არ არის, მე რაც ინფორმაცია მქონდა ყოველ შემთხვევაში გარიდან რომ მქონდა. ანუ ჩვენ დავალოდებით აბსოლუტურად პროცესს, შევაფასებთ რეალურად თუ რა ხდება. ანუ მე ხა კიდე ერთხელ ვიმეორებ, სანამ გავხდებოდი პრეზიდენტიც, როგორც რიგითი გულშემატკივრობის უყოვნოთვის ვიძახტი, რომ მიუხედავად იმისა, ვინ იქნებოდა პრეზიდენტი, კახა ცხადაძე იქნებოდა ყველასთვის ერთ-ერთი ფავორიტი, ანუ კანდიდატი ამ პოსტზე. ანუ დავილოდოთ, ფეხბურთი არის შედეგი, რა შედეგი დაიდება, დასრულდება ახლა ეს შესარჩევი და გავაკეთებთ ყველა ანალიზს და მომავალზეც ვიფიქრებთ და დავსახოთ მიზნებს. მობილური გვირეკავს მსმენელი და ახალგაზრდა მწვრთნელების მნიშვნელობაზე და მათ დასაქმებაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. გისმენთ, გამარჯობა. ალო, მოგესალმებით. ძალიან გამიშვით ამას და თქვენი არჩევა ძალიან გავიხარდა. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ დასაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევთ სოფლების გამეგვეს პროგრამები, რომელიც ახალგაზრდების გამეთიადეს და როგორც პოლის პაიკებზე მოვიდნენ ფოთიდან, ასე და ხუთი და სამეგრელიდან ასე მოვიდნენ დიდი საკურთხევი. გასაგებია ჩვენი მსმენელი ოზურგეთიდან გვერეკავდა, საკმაოდ მნიშვნელოვანია იქ და კიდევ ერთხელ მწუხარებას გამოვხატავთ მიხეილ გოგუაძის ტრაგიკული, დიახ, რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი მსმენელი, გისმენთ, გამარჯობა.
გამარჯობათ, მოგესალმებით, კალბატონელი, მოგესალმებით ბატონო ლევანტე, გისურვებთ ამთლად კულტურულად გილოცავთ გამარჯობას და გისურვებთ ყველაზე წარმატებას. ახლა ბატონო ლევანტე, რა მაინტერესებდა, აი მაგალითად სპორტის არამეთ ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა არის ჯანსაღი მომავალი თაობის აღზრდა, რომ ბავშვებმა ის დრო, რომელსაც სხვა რაღაცებში კარგავენ, ეს თავიანთი ენერგია უნდა დახარჯონ სპორტში და მაგრამ მთავარია ის იქ ვინდა ხდება მას მწვნელად და რადგანაც მწვნელად ფეხბურთში ვინ იქნება, რომელიც რკული სპეციალისტები იქნებიან დაკავებული მორალურითა და თავზე ჯანმრთელობის მხრივ, რადგანაც აი ამ არჩევნების დროს გამოჩნდა ისეთი ცუდი რამ, რომელიც არ უნდა იყოს სპორტში, როდესაც გარკვეული ეჭვი ყირო იქნა მიტანილი სპორტმენისა და სპორტთან დაკავშირებული პიროვნების ნარკოტიკებთან კავშირზე. ამ შემთხვევაში უფრო საფრთხე და შიში ჩნდება, რომ ვაი თუ ესეთი რაღაცა მართლა არსებობდეს და ამას ბავშვებთან შეხება ჰქონდეს და ამიტომ ალბათ აი ესეთი ადამიანები, რომლებიც დაკავებულია სპორტში და ბავშვთან უხდებათ, მათაც ჩაუტარდეს გარკვეული ტესტირება, რომ ისინი თავად იყვნენ ჯანსაღი და რომ აი მასთან მშობელს არ უნდა ეშინოდეს თავისი ბავშვისა და ჩვენი მომავლის მიყვანა. მადლობთ. დიდი მადლობა, საკმაოდ საინტერესო კითხვა. კიდევ ერთი მსმენელი და შემდგომ ვთხოვ ხმის რესურსს, რომ მოგცეს საშუალება, რომ მსმენელებს უპასუხოთ. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა, კაბატონ ელენე. მოგესალმებით. ბატონო ლევან, გიხსენებთ? მადლობთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა. ბატონო ლევან, მე გიხსენებთ, როგორც გულშემატკივარი, რომელიც სახელდაგვა არის მნიშვნელობა და ვინ იქნება პრეზიდენტად, მთავარი არის, რომ აი რას გულშემატკივარს უნდა, რომ ის საქმე გაგეთხდეს. რა თქმა უნდა, რა არის მთავარი სურვილი და სიყვარული, ხო, საქმეს. რა თქმა უნდა, პატიოსნება. და ერთი რამი და აი ბატონო ლევან, შეგეკითხოთ. აი თქვენ როგორც პრეზიდენტი, მე სპორტის მინისტრი, ხო, მე პრემიერი, ნუ ანუ მთავრობა, პარლამენტის თავმჯდომარე და ბიზნესი. აი ეს ხალხი, მე არ ვაბობა ხარ, რომ პრემიერი დაждდება თქვენთან, ხო, მისი წარმომადგენელი და ასე შემდეგ. აი ეს ხალხი რომ დაждდეთ და აი იმჟამად რომ აი სახელმწიფო თავისი წილი ბიზნესმა თავისი და პარლამენტის თავმჯდომარემ საკანონმდებლო აი ეს რეგულირება უაფსო ბიზნესი ჩაერთოს აფეხბურთში. გასაგებია ბატონო. სამუშაოს თუ გაწევდით და რომ დიახ, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს. მოდით პერიფერიებით დავიწყოთ საუბარი, რა ყურადღება მიაქცევა რეგიონებში ფეხბურთის განვითარებას. რეგიონებში დაგეთანხმებით, რომ არის ძალიან დიდი პრობლემა და კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩემ პოზიციას და ეს ზუსტად ჩემ სტრატეგიაშიც არის ზუსტად დეტალურად ასახული, სადაც საუბრობ მე იგივე რეგიონების განვითარებაზე, რეგიონალური ცენტრების შექმნაზე, იმიტომ რომ მართალია, რომ ამ რეგიონებში განსაკუთრებით არის ინტერესი ფეხბურთის მიმართ, ახალგაზრდებს აქ ცურვილი ითამაშონ ფეხბურთი, ივარჯიშონ და უბრალოდ პრობლემებია ის, რომ არ არის ინფრასტრუქტურა, არ არის სისტემა, არ არის ჩამოყალიბებული იგივე კლუბები და ასე შემდეგ, ბავშვთა სკოლები და ასე შემდეგ, უამრავი პრობლემა არის და დავეთანხმები ნამდვილად, რომ ჩემ დროსაც დავივიძახ ხოლმე სულ ყოველთვის, რომ ახალგაზრდა პატარა რო ვიყავი, ანუ ჩვენი სახში შეყვანა იყო ძნელი, იმიტომ რომ უცდილობდით, რომ გარეთ ყოფილიყავი და მოედნები იყო ფეხბურთს, მაგრამ დღეს სხვა მოცემულობა, ამიტომ ჩვენ ახალგაზრდებს, ბავშვებს განსაკუთრებით, როდესაც ვეუბნებით, რომ გამოდით ქუჩაში და ვითამაშოთ ფეხბურთი ან დავკარდეთ სხვა სპორტის სახეობით, ანუ რაღაც უნდა შევთავაზოთ, თუნდაც იგივე ინფრასტრუქტურით მოედნები უნდა შეიქმნას, იგივე თუნდაც ძალიან სწორი იყო, როდესაც საუბრობდნენ, რომ ანუ მე ჩემ შვილსო სადღაც მივიყვან, იქნება ეს ფეხბურთი სხვა სპორტის სახეობა, უნდა მქონდეს იმის გარანტი, რომ იქ მიიღებს იმ განათლებას, ანუ ასწავლიან, იქნებიან იქ ადამიანები, კვალიფიცირებული მწვრთნელები, რა საკვირველია, და ასევე ჯანსაღი, ანუ სპორტსმენები, მოდით ასე ვთქვათ, და არა რაღაც სხვა რაღაცებით იყვნენ დაკავებული, როდესაც ასეთი, ანუ ცუდი ფაქტები ფიქსირდება, რა საკვირველია, ეს მთლიანად აზარალებს, არ საუბრობ მარტო ფეხბურთზე, ზოგადად სპორტს, და ძალიან ცუდია, როდესაც ეს განსაკუთრებით ფეხბურთში ხდება, იმიტომ რომ ჩვენ ხება ამ შემთხვევაში ფეხბურთზე ვსაუბრობთ, ეს აუცილებლად გაკეთდება, ამის პირობა მე იცით, რომ ხშირად ვისაუბრე და გავაკეთებ ამას, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელი, სხვანაირად ელემენტარო წარმოუდგენელია, რომ ჩვენ დობა დავიბრუნოთ საზოგადოებიდან და გულშემატკივრად და დღეს სამწუხაროა, სამწუხაროა იგივე, თუნდაც
ნებისმიერი გულშემატკივარი სარი იქნება თუ საუბარი, ანუ სულ ყოველთვის გაჩნდა იმის სამწუხარო, ანუ სხვა შემთხვევაში კარგია ძალიან, რომ იმის იმედი გაჩნდა, რომ უკეთესი იქნება, უბრალოდ ცუდია ისო, სულ ყოველთვის ეს სამწუხარო ცუდი ფაქტები გვახსენდება, რაც საერთო ჯამში ძალიან დიდი ზიანი მოუტანა ფეხბურთს. ახალგაზრდა მწვრთნელების შესახებ საუბრობდა ჩვენი ერთ-ერთი მსმენელი. ანუ მათ ექნებათ იმის საშუალება, რომ ყველა ბუნებრივი ნაკრების მთავარ მწვრთნელად ვერ იმუშავოს, მაგრამ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა, რომელსაც არ აქვს უბრალოდ პერსპექტივა, რომ თუნდაც დასაქმდეს, თუნდაც სწავლა განათლების მხრივ რაღაც შეიძინოს, აი ამ თვალსაზრისით ექნებათ მათ თქვენი მუშაობის პერიოდში შესაძლებლობა? Ну, რასაკვირველია, ანუ შესაძლებლობა სულ ყოველთვის ჰქონდათ. ეხლა ნამდვილად არ ვიტყვი, არ იყო, იცით რომ თქვენ იგივე ლიცენზია, ანუ მწვრთნელების სერტიფიცირება, ანუ ლიცენზირებას გასცემენ, ანუ მათი მწვრთნა. ეს საკმაოდ დიდი მონაპოვარია ქართული ფეხბურთისთვის, რომ ამიერკავკასიაში, თბილისში ხდება. გეთანხმებით, აბსოლუტურად, ანუ პრო ლიცენზია ეს არის მართლა უდიდესი საქმე, რაც გაკეთდა. ეს გაგრძელდება კიდევაც აუცილებლად, ჩვენ ამ კუთხით ვითანამშრომლობთ აუცილებლად UEFA-სთან, იმიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ისმის კითხვა, უამრავი მწვრთნელი არის, რომლებსაც არ აქვთ ასე ვთქვათ ლიცენზია, მაგრამ სამწუხარო ძალიან დიდი ნაწილი არ მუშაობს არსად, იმიტომ რომ არ არის თუნდაც კლუბები, თუნდაც და როდესაც საუბრობ მე ამ რეგიონალ ცენტრების შექმნაზე, ანუ ზუსტად იმას გულისხმობ, რომ თუნდაც იმ რეგიონებში, იმ რეგიონალ ცენტრებში დასაქმდებიან ეს მწვრთნელები, შესაბამისად ეხა შეიძლება რომელი კვალიფიკაციის იქნება, ა კატეგორიის, ბ-ის თუ ასე შემდეგ, ანუ ამას როცა ჩამოყალიბდება სულფასონად ეს სისტემა, აი იქნება ეს ყველაფერი დეტალურად გაწერილი, მაგრამ შეიქმნება ბევრი ასე რომ ვთქვათ ადგილი, სადაც ამ ახალგაზრდა მწვრთნელებს, ვისაც სურვილი ექნება რასაკვირველია, ხა ვისაც არ უნდა და უბრალოდ ქონდა ინტერესი, რომ ეს ლიცენზია აიღო, მაგრამ არ აქვს მუშობა, ხა იმას ვერ დავაძალეთ, მაგრამ ვისაც სურვილი ექნება და პრინციპულად ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც მისწრაფება აქვს ამისთვის, უნდა რაღაცის კეთება, მოტივირებულია, ახალგაზრდა არის, ენერგიულია, რასაკვირველია, მას უნდა შეუქნათ პირობა, რომ გამოვიყენოთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ფეხბურთს გამოადგენდა ქართულ ფეხბურთს. ჩვენ ამ კუთხით ვიმუშავებთ აუცილებლად და მე გარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა მწვრთნელს ექნება საშუალება, რომ მომავალში იმუშაოს. ბატონ ლევან, საარჩევნო მარათონის პერიოდში თქვენი და თქვენი მხარდამჭერები ხშირად საუბრობდით წესდების გაუმართაობის შესახებ. ჩვენი მსმენელის ერთ-ერთი კითხვის გამოძახილიც არის ფაქტურად ძალიან ბევრი რამ იმ წესდებაში სახელმწიფო, ვთქვათ, გადაწყვეტილებებთან შეუსაბამოც კი იყო, როგორც თავად იურისტები საუბრობდნენ. დღეს არის ეს პრიორიტეტი, რომ წესდება იყოს დახვეწილი, სრულყოფილი, რომ თუნდაც მომავალი არჩევნების წინ მსგავსი კითხვები აღარ გაჩნდეს. აი ეს აუცილებელია და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ, გარწმუნებთ, იმიტომ რომ დღევანდელი წესდება, თუნდაც რაც რასთანაც ახლა ჩვენ პირადად შეხება ქონდა ამ ბოლო პერიოდში, ანუ აბსოლუტურად გაუმართავია, გულახდილად ვიძახი, ძალიან ბევრი პრობლემა არის და თუნდაც ამ წესდების გაუმართაობამ ძალიან ბევრი პრობლემა შექმნა ყრილობის დაწყებამდეც, როდესაც UEFA-ს დელეგატები ცდილობდნენ რაღაც უმნიშვნელო დეტალების გარკვევასაც კი. იახ, იმიტომ რომ ანუ როგორ გითხრათ, აი ესეთი ელემენტარული რაღაცეები არასწორად ეწერა, რომ ანუ შეუძლებელია, თუნდაც ახლა თქვენ იცით, რომ როდესაც UEFA-ს წარმომადგენლები იყვნენ ფედერაციაში მისულები, ბოლო, ანუ ინგლისურ ენაზე დარეგისტრირებული წესდება გაგზავნილი იყო 2011 წელს და მას შემდეგ როდესაც ცვლილებები მოხდა, ეს ნათარგმნიც არ იყო საერთოდ და UEFA-ს ამის არც ინფორმაცია ქონდათ, არაფერი, ანუ აი ესეთ რაღაცეებზია, რომ მიუღებელია უბრალოდ, არასწორია და ახლა როდესაც ასეთი რაღაცები ხდება, თუნდაც ახლა წესდებაში, სადაც აბსოლუტურად შეიძლება ორივე მხარე დააკმაყოფილოს, ერთ პუნქტში იძახის, რომ ასეა, მეორე პუნქტში ზუსტად იგივეს იძახის, რომ არ არის ასე და ამან გამოიწვია საბოლოო ჯამში აი ეს დაძაბულობა, იმიტომ რომ ერთიც მართალი იყო, სამართლიანი იყო მათი მოთხოვნა, მეორეც თავისწინად თვლიდა, რომ ისიც მართალი იყო, ანუ იმდენად შეუსაბამობა იყო ამ პუნქტებში, რომ და არის კიდევაც, რაც ძალიან ართულებდა ამ პროცესს, გაართულებს და ნამდვილად არ მიკვირს, რატო იყო აქამდე ასეთი გაუგებრობა და პრობლემები, იმიტომ რომ ეს იყო მართლა გულახდილად ვიძახი, გაუმართავი და მიკვირს მართლა, რომ სურვილიც არ ჰქონდათ სამწუხაროდ აღმასკომს და მათ შორის რამოდენიმე მათგანს, რომ საერთოდ ეფიქრათ ამ კუთხით, რომ მართლა არჩევნებამდე, ყრილობის დღემდე მისულიყვნენ ისე, რომ
დაეცოთ ყველაფერი, ანუ წესდება ყოფილიყო მართლა წესდება და ისე ხელმძღვანელად და ისე წარემართათ მთელი ეს პროცესი. ეს აუცილებლად შეიცვლება, ამის გარანტიას გაძლევთ, იმიტომ რომ სხვანაირად რასაკვირველია ჩვენ ვერანაირ შედეგზე და ვერანაირ წარმატებაზე ვერ ვისაუბრებთ და არ გვექნება პირდაპირ ვიძახი თუ ჩვენ ეს სისტემური ცვლილება არ განახორციელებთ. სახელმწიფოს და ბიზნესის ურთიერთობა როგორი იქნება თქვენი მმართველობის პერიოდში? Მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩემ პოზიციას, მე მართლა მაქვს რესურსი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, აბსოლუტურად ყველაფერს გამოვიყენებ იმისთვის, რომ ქართული ფეხბურთი იქნეს წარმატებული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეხვედრები რასაკვირველია მოხდება აუცილებლად. თქვენ იცით, რომ ასეთი კომისიაც არსებობს და იქნება განხილული თუნდაც პროექტები, თუნდაც ინფრასტრუქტურის კუთხით. დარწმუნებული ვარო, გაჩნდება ბევრი ახალი თუნდაც სტადიონი და მოედანი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სხვანაირად ფეხბურთის ფედერაცია თავიანთი რესურსით ამას ვერ შეძლებს ქვეყანაში. ამას ჭირდება გვერდში მდგომა, პირველ რიგში, პირველ ეტაპზე სახელმწიფო, და როდესაც სახელმწიფო იქნება დაინტერესებული და ჩართული იქნება პროცესში, რასაკვირველია უფრო დიდი ნდობა გაჩნდება და ინტერესი თუნდაც კერძო სექტორიდან, რაც თავისთავად ესეც არ იქნება, რომ ანუ უნდა ვიждდეთ ახლა ჩვენი დაწესებულება შენობაში და კერძო სექტორიდან რიგი დაგვიდგება და მოვლენ. ჩვენ ამისთვის უნდა ვიმუშაოთ, ვიმუშავებთ კიდევაც, იქნება შეხვედრები, რასაკვირველია ვიღაცას ექნება ინტერესი, ვიღაცას არა, მაგრამ მე ჯერავს იმის, რომ ნამდვილად გამოჩნდებიან ადამიანები, იგივე კერძო სექტორიდან, რომელიც დაინტერესდებიან ქართული ფეხბურთით, იმიტომ რომ ისინი დაინახავენ, რომ არის სწორი გზა, არის სწორი მიმართულება, არის იგივე ჩართულობა სახელმწიფოს მხრიდან, ინტერესი, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი კერძო სექტორიდან ადამიანი გამოჩნდება, რომელიც დაინტერესდება. კლავსმენელი გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონ ლევანს. მოგესალმებით, მადლობა. გიროჩავთ, ბატონ ლევან. გაიხარით. წარმატებები მინდა ქართულ ფეხბურთს უშურო, ძველებური დიდება თუ ასე უცებ დაბრუნდება, ფაქტია, მაგრამ ასეთნაირად რომ ქართული ფეხბურთი გადაიცეხა რაღაც უშურში, ეს ყველა გულშემატკივარს ტკივოდა და ტკივოდა. მე დიდად ვაპასებ იმ თქვენ ბრილიანტის ცხრემლებს, რომლებიც აღელვებულს ჩამოგიგორდათ და მე მწამს თქვენი პატიოსნების, თქვენი პატრიოტიზმის და მინდა დიდი წარმატებები გისურვოთ ქართულ ფეხბურთთან ერთად და დიდი ხაზი დაგეტოვებინოთ ქართულ ფეხბურთის შვილისათვის, ცენტრისათვის. მე თქვენი მწამს დაგიმარჯვეთ და წარმატებები მინდა გისურვოთ. საკმაოდ ემოციურია, როდესაც გულშემატკივარს აქვს ეს მოთხოვნა. ფაქტიურად მთელი იმ დღის განმავლობაში უამრავი გულშემატკივარი იყო სასტუმროსთან შეკრებილი, რომელსაც ჰქონდა ეს მოლოდინი და ალბათ უდიდესი პასუხისმგებლობა, როდესაც გულშემატკივრისგან იღებ აი ამ ხელანდობას. რასაკვირველია, თავისთავად მე სუყოვითის ვიძახდი და მართლა ასე იყო, იმიტომ რომ საზოგადოების აზრი გულშემატკივრების გაცილებით დიდი იყო და არის, ვიდრე პირდაპირ ვიტყვი 35 დელეგატის. ანუ ეს არის უდიდესი პასუხისგებლობა ჩემთვის, როდესაც ადამიანებს გულშემატკივრებს მართლა გულახდილად აწუხებ, ტკივად უყვართ ფეხბურთი, უნდათ უკეთესი ქართული ფეხბურთი და როდესაც ამხელა დობას გიცხადებენ, ეს არის უდიდესი პასუხისგებლობა და მე რასაკვირველია ამ ყველაფერს ვიღებ, ამ ყველაფერს ხვდები თუ სად ვარ, რას ვეჭიდები და ასევე მინდა რომ მადლობა გადაუხადო ყველა თითოეულს მათგანს და ვუსურვო რომ ჩემ თავსაც პირველ რიგში რომ ასევე გამემართლებინოს მართლა ეს იმედები, გამემართლებინოს და უსურვო ამ ადამიანებს, რომ ბოლომდე ჩემ გვერდით იყვნენ, მე ვიქნები მათ გვერდზე, სულ ყოველთვის გულშემატკივრების გვერდზე განსაკუთრებით და მე მჭირდება იგივე მხარდაჭერა და ასევე ქართულ ფეხბურთს მჭირდება მხარდაჭერა და რავი, მადლობა, არ ვიცი რა, მართლა სასწაული კვირები და თვე იყო ჩემთვის, იმიტომ რომ იმხელა ნდობას გვცნობდი, სადაც არ უნდა წავსულიყავი, რომელ ქალაქში, რომელ რაიონში არ უნდა ჩავსულიყავი კლუბთან თუ ასე შემდეგ, სულ ყოველთვის ხედავდი ადამიანებს, რომლებსაც მართლა გულახდილად რაღაცას იმეც ხედავდნენ ამ ყველაფერში 3 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ და კაია რომ ეს ყველაფერი მოხდა, მე მიხარია და მადლობა კიდევ ერთხელ. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა.
Alo. Mogesalmebit. Mogesalmebit, kalbatono Elene. Mogesalmebit. Mogesalmebit, batono Elevan. Mogesalmebit. Mi-o tam gamartema. Mandat, mandat. Me atinat knoba qualtis amixteba khome da ekhla vitodi ragat knobdi zalyan ro თქვენ უნდა ყოფილიყავით უნდა გამხდარიყავით პრეზიდენტი და როდესაც გავიგენ რომ თქვენ აგირჩიეს სამთანამდებობაზე ეს წინათქმნობა ამიხდა და ძალიან გამიხარდა თქვენ მე მგერა რომ გამართლებთ ქართველი ხალხის იმედებს თქვენ ბრძანდებით ახალგაზრდა ენერგიული ღირსეული ფეხბურთელი კარგად ართმევდით საქმეს ყოველთვის თავს და ახლაც კარგად გაართმევთ თავს დიდი მადლობა, დიდი მადლობა. Და იგივე ვთქვათ, აი ამ ქალბატონის არიდან გამომდინარე, საკმაოდ მნიშვნელოვანია, როგორი იქნება თქვენი მუშაობის დროს ქალთა ფეხბურთის განვითარების პრიორიტეტი. ჩვენმა გოგონებმა ითამაშეს შესარჩევი ეტაპის მატჩები, რაღაცა კონტურები უკვე გამოიკვეთა. Ანუ ჩვენ შეგვიძლია. Კი, და ანუ შეგვიძლია ნამდვილად. Მე კიდევ ერთხელ დავადასტურებ და ვიტყვი მისაუბრი ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ წლების განმავლობაში ვიყავ იმ ქვეყანაში, სადაც ქალთა ფეხბურთი არის ერთ-ერთი წარმატებული და სადაც გარწმუნდით, რომ მართლა თავისი წვლილი შეიტანა გერმანიაში, ზოგადად ფეხბურთში, ანუ ქალთა ფეხბურთმა და ეს გულახდილად ვიზახი და არწმუნებულა, რომ ჩვენთანაც ძალიან ну, ყოველ შემთხვევაში თავის წვლილს შეიტანს, რასაკვირველად თუ იქნებით წარმატებულები, მე ხშირად მქონდა საუბრების, უყოველთვის გზნობდი და ვხედავდი განსაკუთრებით ინტერეს რეგიონებში, ანუ მათ მართლა არსებობენ გოგონები, რომლებსაც აქვთ სურვილი ფეხბურთი ითამაშონ. Და ეს ძალიან კაია, მიხარია მართლა, იმიტომ რომ ეს ამ ადამიანების გადასაწყვეტია, მოდით ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მისი მეგობარი, ახლობელი, მშობელი თუ ასე შემდეგ, ან ზოგადად ჩვენ ქვეყანაში სხვანაირად უყურებდეთ ამას, რომ ქალი არ უნდა იყოს დაკავებული ფეხბურთით, პირიქით, თუ სურვილი აქვს, რასაკვირველია, ჩვენ ხელი უნდა შეუწყოთ, ვალდებულები ვართ, როგორც ფეხბურთის ფედერაცია, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ და გულახდილად ვიზახი, მე აბსოლუტურად ყოველთვის ვიდგები მათ გვერდით, და ჩვენ ფარგლებში, ანუ რა რესურსებს ჩვენ გაგვაჩნია, აბსოლუტურად ყველანაირად დავეხმარებით, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია მიმაჩნია ეს და თქვენ იცით, რომ თუნდაც ბოლო შედეგები, ანუ რაც დაფიქსირდა ეხა ნაკრების და ამთვის ბოლოსაც არის კიდე თამაშები, მართლა გვაძლევს იმას, რომ გაცილებით უკეთესი შედეგებია, ეხა შედეგზე ეხა თამაში არ მოგვიგია გასაგებია, მაგრამ ნუ თუ საერთო ჯამში ჩავთვლით, ანუ რა ხდებოდა მანამდე და რა მდგომარეობაა დღეს, მე მიხარია, რომ ეს ინტერესი არის და ყველანაირად მათ გვერდით ვიქნები და დავეხმარებით აუცილებლად. დიახ, კლამსმენელი გისმენთ, გამარჯობა. Алло, გამარჯობათ. მოგესალმებით. გესალმებით. ბატონო ლევან, გული და გულით გილოცავთ. მადლობთ. ძალიან დიდი გამარჯობა. და მინდა გისურვო ძალიან დიდი წარმატებები. ვიცი რომ თქვენ ექნება ძალიან დიდი ხარდაჭერა. Და პირველ რიგში ეს ხარდაჭერა და თქვენი მოკავშირე არის ქართული ნიჭი ამ ბავშვებში და მოზარდებში. აი ამას თუ მიხედავთ, ერთი დიდი მტერი გქავთ ამ ეტაპზე, მე მგონი ეს იქნება ნეპოტიზმი და აი ამას როგორ უყურებთ თავსაკითხებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბავშთა ფეხბურთი ყოველთვის არის ნებისმიერ დროს იქნებოდით პრეზიდენტი თუ არა, თქვენთვის ალბათ ყოველთვის არის პრიორიტეტი, რომ ბავშვები არ დაიკარგონ და მაქსიმალურად დასაქმდნენ ფეხბურთში. აუცილებელია, სხვანაირად წარმოუდგენელი. ბატონო ლევან, უკაცრავად მობილური გვირეკავს მსმენელი და გითხანს, რომ არ გველოდოს. გისმენთ, გამარჯობა. Сау, ფიდობისა გამოწვევლებნა, მიესალმე ბატონო ლევანს, საკმაოდ უნდა მოგილოცავთ ტელესუნდაბული და გისმენთ. ძალიან დიდი მადლობა. ყველამ კარგად იცით, რომ ეს პიტირამდებს არ გიზმოთ არაფერი, მაგრამ თქვენ ხართ ის თაობა, რომელსაც ყოველთვის სიყვარულით მოიხსენიებთ ხალხი. კობი, ქეცბა, ჩამარა, დენე და ასე შემდეგ და გაიხსენე, გაიხსენე მადლობა. კითხვა მექნებოდა და თან ლევან ვერ გამიგზავნეს, ესე იგი ყოველთვის ჩემი აზრი ესეთია, რომ კი ცხადად ძალიან კაი კაცია და ღმერთმა ახანს რომ მის ხელმძღვანელობით იყოს წარმატებები, მაგრამ თქვათ მოხდა ისე და ეს წარმატება რომ თქვენ დროს მეტი თანხები მოიძიება და აგერ გაიგებდა რომ ბატონი ბიძინა ატირებს 100 მილიონის ჩადებას ქართული ფეხბურთის განვითარებაში, რაც ერთო მისასალმებელი და გასახარია. თუ თქვათ მოხდა ისეთი თანხების მოძიება, რაც საჭიროა და ახლა ჩემი აზრით მინიმუმ 1.5 მილიარდი ლარის
სახელმწიფო ჩემპიონატის დონე ამაღლდეს და გაძლიერდეს, რა თქმა უნდა, ეს კარგად აისახება ნაკრებზე და შემდგომ თქვა თუ არ მოხდა ქართველი მწვრთნელის ხელმძღვანელობით, თქვენ თუ ფიქრობთ ისეთი სანაკრებო გენიოსის მოწვევაზე, როგორიც არის თქვა ბორა მილუტინოვიჩი, თქვენ რა თქმა უნდა ყველაზე კარგი ცნობთ იგივე მეფე ოტო რეჰალიოს საბერძნეთი, ვინც გახადა ჩემპიონი, ან ლეო ბენჰაკეს ტრინიდადი და ტობაგო, ვინც გაიყვანა ფინალურ ეტაპზე. აი ესეთი პერსპექტივა თუ ექნება თქვა, როცა მოძლიერდება ფინანსურად ყველა. დიდი მადლობა, მოდით ბავშვთა ფეხბურთზე ვსაუბრობდით და ჯერ ამ ფაქტორზე გავამახვილოთ ყურადღება, დიახბძანეთ. ანუ ბავშვთა ფეხბურთი ცხადია, რომ სხვანაირად წარმოუდგენელია ჩვენ თუ და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ, იმიტომ რომ ეს არის ფუნდამენტი, ფუნდამენტი, საიდანაც უნდა დაიწყოს ზოგადად ქართული ფეხბურთის წარმატება და წინსვლა. ანუ მარტო ვიფიქროთ ეროვნულ ნაკრებზე, მარტო ვაფინანსოთ, ასე რომ ვთქვათ, გამოყოთ თანხები თუნდაც წვნელებისთვის და ასე შემდეგ, ეს არასწორი იქნება და ეს არასწორად მიმაჩნდა ყოველთვის, როდესაც ამ მიმართულებით მივდიოდით. აუცილებელია და ამას გავაკეთებთ, იმიტომ რომ პირველ რიგში კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ უნდა შევთავაზოთ ბავშვებს ინფრასტრუქტურა, ჩვენ უნდა შევქნათ ეს, ანუ გაკეთეთ ეს მოედნები, რა რესურსიც აგვაქვს, მაქსიმუმი უნდა გამოვიყენოთ ამისთვის. თავისთავად შემდეგი ნაბიჯი იქნება, რომ კვალიფიცირებული მწვრთნელები უნდა ყავდეს და ამას ჭირდება ძალიან სერიოზული კონტროლი, ანუ თუნდაც ბავშვთა სკოლებში, თუნდაც კლუბებში, აკადემიებში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს შედის აბსოლუტურად ყველას ინტერესში, პირველ რიგში ჩვენ ინტერესში, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ ამ კუთხით ვიყოთ წარმატებულები, ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ, მართლა გულახდილად ვიძახი და ეს ძალიან სწორი იქნება ჩვენი მხრივ, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ვისაც არ ხვდებით და ვისთანაც არ ვსაუბრობ და სადაც არის მის კითხვა, ყოველთვის არის ბავშვთა ფეხბურთი, ბავშვთა ფეხბურთი პრობლემა. უბრალოდ ჩვენ ერთ რაღაცას ვიტყოდი, ანუ ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ სისტემაზე, თუ როგორ გვინდა და საერთოდ რა ითვლება წარმატებულ ბავშვთა ფეხბურთში. ანუ ჩვენ უნდა გქონდეს რაღაცა ზღვარი, სადაც ვიცით, ანუ ეს არის წარმატებული ფეხბურთი, ეს ჩვენ ვიცით, გვაქვს იგივე ჩემ ხედვაში და ჩემ სტრატეგიაშიც არის ზუსტად ეს დეტალურად გაწერილი. ასევე ჩვენ ამ კუთხით აუცილებლად ვიმუშავებთ და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ ჩემ პოზიციას, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი ჩვენ სტრატეგიაში. ჩვენი მსმენელი საუბრობდა ნეპოტიზმის შესახებ და არაერთხელ ბრძანეთ, რომ არა ნეპოტიზმს, ეს იქნება თქვენთვის მთავარი პრიორიტეტი. Ну, ანუ რას გულისხმობთ დეტალურად? ანუ არ ვიცი, ალბათ გულისხმობ და იგივე იმ ფედერაციაში არსებ უთქვათ კადრებს, როდესაც საუბრობდნენ ათასეული კავშირების შესახებ. იცით რა არის? ანუ ზოგადად ეხა ეს მე მგონი არ ვსაუბრობ ეხა რაღაც ცოტა რთულია მაკუთხით ვისაუბრო, არ ვიცი მანამდე რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, ეხა რასაკვირველია. არა მარტო მე ნებისმიერ ადამიანს, სადაც არ უნდა იყოს, მას ჭირდება ადამიანები, რომლებსაც ენდობა, მას ჭირდება ადამიანები, რომლებსაც დარწმუნებულია, რომ ის საქმეს გააკეთებს. ეს ახლა მე არ ვიძახი, რომ აუცილებლად ჩემი ძმა უნდა იყოს იქ, ან არ ვიცი. ამას არ გულისხმობ ნამდვილად, ანუ საქმეა, ანუ ასე არის, ანუ უნდა იყოს პროფესიონალი, უნდა აკეთებდეს საქმეს. რასაკვირველია, თუ ის საქმე ვერ შესრულდება, უნდა ვიყოთ კრიტიკული მის მიმართ და არა რაღაც განსხვავებას ვაკეთებდეთ მას და სხვა თანამშრომელს შორის. ეს ჩემთვის არის მიუღებელი, მე ყოველ როდესაც საუბრობ გერმანულ მოდელზე, თქვენ იცით როგორ არის ეს სისტემა მოწყობილი, ანუ ჩემთვის კიდევ ერთხელ ვადასტურებ, ანუ პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ გაკეთდეს საქმე, იყვნენ ადამიანები, პროფესიონალები, ის არ უნდა მემსახურებოდნენ მე და ჩემ ინტერესებს არ უნდა ატარებდნენ იქ, ისინი უნდა ატარებდნენ პირველ რიგში ფეხბურთის ინტერესებს, ქართული ფეხბურთის და წარმატებული ფეხბურთის ფედერაციის ინტერესებს და სულ ყოველთვის ვიქნები წინააღმდეგი, ეს იყო, როდესაც ადამიანები თავიანთ პირად ინტერესებს აყენებდნენ ფეხბურთზე. მაგრამ ეს მიუღებელია და ეს ნამდვილად არ მოხდება. ხა თუ ჩემი რომელიმე მეგობარი სადმე იქ ფედერაციაში იმუშავებს ან რომელიმე სკოლაში, ეს იმას არ ნიშნავს. რასაკვირველია, მე მჭირდება ადამიანები პირველ ეტაპზე განსაკუთრებით, სადაც მე აბსოლუტურად უნდა დარწმუნებული ვიყო, უნდა მქონდეს დობა, რომ რაც საქმე იქნება გასაკეთებელი, ის იქნება გაკეთებული. ბატონ ლევან, უცხოელი მწვრთნელი და ჩვენი ერთ-ერთი მსმენელი საუბრობდა ამ ინვესტიციის მოზიდვის შესაძლებლობებზე და ამ მხრივ თუ გაქვთ რაღაც მონახაზი მაინც. უცხოელი მწვრთნელთან დაკავშირებით, ანუ მე საერთოდ ზოგადად ვიტყვი, მე მიმაჩნია, რომ დღეს ჩვენ არ ვიმყოფებით იმ ეტაპზე, არ ვიმყოფებით იქ,
რომ ჩვენ ასეთი მაღალი დონის მწვნელი გვჭირდება, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ასეთი კვალიფიკაციის და ასეთი ძლიერი სპეციალისტი უფრო სწორი იქნება, როდესაც შეიძლება ყავდეს, როდესაც ბოლო ეტაპი გვაქვს რაღაც მიზნამდე მისაღწევად. ბოლო ნაბიჯი უნდა გადავდგათ, სადაც მათ თავიანთი, თუნდაც გამოცდილებიდან, ეხა ბატონ რეჰაგერზე იყო საუბარი, ეხა ნამდვილად არა მგონია თან, ეხა ვიცი ამ ადამიანთან ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს, არა მგონია რომ დღეს ის თავის ასაკიდან გამომდინარე ისეთ მდგომარეობაში იყოს, რომ ის მთელი ენერგია და ის რაც დღეს საჭიროა ჩვენ ფეხბურთში, ქართულ ფეხბურთსა ძალიან რთული მდგომარეობა, ის შეძლოს ამ ადამიანმა. მაგრამ მე დარწმუნებული რომ ჩვენ თუ მზად ვიქნებით იმისთვის, რომ ეს ბოლო ნაბიჯი გვჭირდება, რომ გადავდგათ, აი წარმატება რომ სადმე ტურნეზე მოხვდეთ, რასაკვირველია მაშინ შეიძლება ფიქრი იმაზე რამდენად სწორი იქნება, რომ აი ესეთი გამოცდილი სპეციალისტი იყოს ნაკრების მეთაური, ასე რომ ვთქვათ. დღევანდელი მოცემულობით და დღევანდელი მდგომარეობით მე ნამდვილად ვერ ვხედავ, რომ ეს იყოს აუცილებელი და თუნდაც იგივე წლების განმავლობაში, როდესაც სახელოვანი მწვნელები იყვნენ ჩვენ ქვეყანაში, ცუდი ახლა მე ნამდვილად ბედნიერი ვარ მათთან ვიმუშავე და მქონდა ეს საშუალება, მაგრამ ამას მე მგონი რაღაც განსაკუთრებულ წარმატება არ მოუტანია. ბატონ ლევან, ძალიან განსაკუთრებით ყრილობის დასრულების შემდეგ ხშირად ისმოდა კითხვა, როდის დაასახელებთ იმ გუნდს, რომელიც თქვენთან ერთად იმუშავებს. გაქვთ უკვე ეს მონახაზი? მონახაზი რასაკვირველია არსებობს, ეხა დეტალურად ვერ გეტყვით, იქიდან გამომდინარე რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ძალიან რთული მდგომარეობაა, გულახდილად ვიცახი, თქვენ იცით რომ უნდა დაინიშნოს აღმასკომის არჩევნები, ანუ რიგარე შეყრილობა უნდა დაინიშნოს, თქვენ იცით რომ ამ რიგარე შეყრილობაზე ირჩევა აღმასკომი, რაც სამწუხაროდ 3 ოქტომბერს არ მოხდა და არ ვიცი რამდენად აი იყო თუ ცუდი იყო, თქვენ წარმოიდგინეთ რომ ეხა 3 ოქტომბერს კიდე პლუს აღმასკომის არჩევნები ყოფილიყო, იქ რა მოხდებოდა? ალბათ ეს ამის გამოცდილებაც ჰქონდა და ამიტომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. არა, ეს ხუმრობით რასაკვირველია, ანუ თუმცა ესეც წესდების დარღვევა იყო. რასაკვირველია, წესდებაში პირდაპირ წერია რომ აღმასკომის არჩევნები, ანუ აღმასკომი ისევე როგორც პრეზიდენტი ირჩება 4 წლის ვადით, შესაბამისად ეს უნდა მომხდარიყო 3 ოქტომბერს. ანუ ეხა საკითხი დღეს ასე რომ უნდა ჩაენიშნოს ძალიან მალე რიგარი შეკრილობა და იქ უნდა მოხდეს აღმასკომის არჩევნა და თქვენ იცით რომ აღმასკომს ირჩევს ის 35 სუბიექტი და ამ აღმა არჩეული აღმასკომიდან შეუძლია პრეზიდენტმა ირჩეს ვიცე-პრეზიდენტები. ერთადერთი პოზიცია ესაა გენერალური მდივანი, რომელიც პრეზიდენტ შეუძლია წარუდგინოს იგივე იმ არჩეულ აღმასკომს და მოხდეს მისი დამტკიცება. ასე რომ ასე რთულია ძალიან, ალბათ მიმიხვდებით რომ ეხა ჩემი სურვილის მიუხედავად ვიღაცა ანუ ვიცე-პრეზიდენტად დავნიშნო, ანუ მსგავსი რამე არ ხდება რა, ეს უნდა აირჩეს და ამიტომ ეს პროცედურა რომელიც უნდა მოხდეს და ჩემთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაც შეიძლება მალე უნდა ჩამოყალიბდე იმ გუნთან, იმ კოლექტივთან, რომელთან ერთად შემდეგი 4 წელის განმავლობაში ვიმუშავებ. და წუთზე ცოტა მეტი რჩება გადაცემის დასრულებამდე და დღეს რა ეტყვით იმ თქვენს კონკურენტებს, ვინც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობისთვის იბრძოდა? საუბარია რევაზაროლაძესა და მამუკა კვარაცხელიას. მე კიდევ ერთხელ იგივე იმ ყრილობაზეც, თქვენ იცით რომ იგივე ჩემი პოზიცია, იქაც ღია დავაფიქსირე, მადლობაც გადაუხადე, წარმატებაც უსურვე და ნამდვილად დღესაც იგივე პოზიცია მაქვს, მე აბსოლუტურად ღია ვარ. გამიხარდება ყოველთვის მათი ნახვა, სადაც შეხვდები და მინდა რომ მათ წარმატება უსურო, მე ნამდვილად წინააღმდეგი ვიქნები, რომელიმე მათგანის საერთოდ ფეხბურთიდან გასვლის ან ასე შემდეგ. მე მინდა მათ წარმატება უსურო თავიანთ საქმიანობაში და დარწმუნებული ვარ და ეს შემი ძალიან დიდი სურვილია, რომ ჩვენ ისევ ის ურთიერთობა შევინარჩუნოთ, რაც ქონდა მანამდე და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ისინი არიან ჩემი უფროსი მეგობრები, ძალიან დიდ პატივს სცემ და მე პირადად არც ერთ მათგანთან პრობლემა არ მაქვს. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობებით და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე.